მუშვისთვისაა განწირული ყველა გეგმა, რომელიც არ მოიცავს ერთობას. დღეს სრულიად საქართველოს საბურავების მოძრაობა, დროა შეცვალოს საბურავის ლიდერები, მხარდამჭერებს შევხვდით. ვეცადეთ კეთილშობილი საბურავები დაგვერწმუნებინა, რომ ისინი მარტო აღარ არიან, რომ მათთან ერთად გვქცევა ყველა მუხრუჭი და ყველა მოცურებას მათთან ერთად განვიცდით. და ვინაიდან ყველა საბურავისათვის მთავარი საკუთარი მფლობელების უსაფრთხოება, ჩვენ გადავწყვიტეთ დახმარებოდით საბურავებს მათი მძღოლებისთვის შეტყობინების მიწოდებაში. თვალსაჩინოებისთვის, სეზონისთვის შეუსაბამო ან გაცვეთილ საბურავიან მანქანებს წითელი ბუშტი მოვაბით, ხოლო ჯანსაღ საბურავიანს მწვანე. მძღოლებმა საკუთარი საბურავებისგან წერილები და წამახალისებელი პრიზები მიიღეს. ხოლო მათ, ვისაც საბურავის შესვლა ურჩიეთ, თეგეთა მოტორსმა ახალ საბურავებზე ფასდაკლების ვაუჩერები დაუტოვა. ასე უფრო გაუმარტივდებათ საკუთარ უსაფრთხოებაზე ზრუნვა.